BMG Studies Netslat, Redisoni den Mogesalmebit, sadat sul randomime tsotis cin dasrulda Gremas konferentsia, shekhvedras Slevandel ghonisiebas esreboda, samshenebloda developeruli sektoris 11 tsarmomadgeneli, ghonisiebis mizani ki sektoris mdgradi ganvitarebis khelshetsqoba. Mogesalmebit, rogor statia magnishna, ganskhovebuli formatit vart dges tsarmodgenili, randomime tsotis cin dasrulda ghonisieba Gremo 2022, sadat moqveul spikerebtan ertad ganxiluli iqo zalyan mishnolovani sakitxebi udzravi khonebis da samshenablo industriis mimartulebit. Spikerebi sheekhnen iset temebs, rogorits aris tekhnologiebi mshenablobashi, sainvestitsio gzebi da shesadzleblobebi, zalyan saintereso kuleva tsarmoadgina TBC Capitalma, Tbilisis ubnebis detaluri analizis shesakheb da aseve ratkma unda visaobret marketingsa da brandingze tu amkhrev ratsvlilebebia da tekhnologiurad ra sheizleba moxtes momaval tsels. Ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი სწორედ TBC Capital-ის წარმომადგენელი გიორგი მჟავანაძეა, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ იმ კვლევის დეტალებზე, რაც ღონისძიების ფარგლებში იყო წარმოდგენილი. Მშვიდობისა, გიორგი, მადლობა თქვენი დროისთვის. Საკმაოდ საინტერესო იყო ინფორმაცია, რაც წარუდგინეთ დამწრე საზოგადოებას და მოდი ჩვენ მაყურებელსაც მოკლედ გავაცნოთ ის ანალიზი, რაც ამ შემთხვევაში TBC Capital-ს ჰქონდა. Pirul ăsta mi-a fost salmabit cu un smagurabel, cu un analiză chance rom, s-a scurabeli udrabi conebis bazarit, pilișitam clienți sa cartoloși, talian pozitivuri, tendenție bit vitardeba, orieta sos da orțels, ta este heba cu elam tavar indicator, si kneba es kakidwebis statistica, tu i kneba es kasakirabeli an kasakidi pasi. Octombrie stuis monacemabit, cu un head out rom, kakirabis pasi aris uprecedento zrda, chiar tot 100% tari celi urat, kazdili octombrie, și tine atlis octombrie ta ședarebit, kasakirabeli pasi dolarși, kasakid pasi, cu un guauks, uzdarua procentiani zrda, holo kakidwebis raudonobashi, romelis kvadratul metrepsi aris, kazumili guauks, uzda tot kmet procentiani zda. Este tendencia. Celdeba, taicot, celis da satlishi, șemgom, celis meurnahevași, tačkarda, tačme velodebit rom, este tendencia bi momovalșic, kak celdeba, kerzot urieta sos da sam cels, sadat tamate bit, čme velodebit ahlo, bit tramet procentian zdas kasakit pasši, kiris šemtkovași velodebit rom, da ahlo, bit oci uzda huti procenti tamate bit ga izdeba kira, ta gakidwe bis raudenoba, ca seve pozitivurat kanvitardeba. Tumca, unda aginișnos rom, urieta sos da otkit lidan, kargol korekcias bazarze velodebit, რომელიც თავდაპირველად სავარაუდოდ დაიწყება გაქირავების ფაზაში და შემდგომ უკვე აისახება გასაკით ფაზზე და გაკიდვების რაოდენობაში. გიორგი, ორ კომპონენტზე და პარამეტრზე საუბრობდით. პირველი იყო გაკიდვები, შემდგომ გაქირავების ფაზები. Რამდენად დიდი გავლენა მოახდინა მიგრაციამ ამ ორ კომპონენტზე? კვლევაში ჰქონდათ თქვენ ეს წარმოდგენილი და თუ შეიძლება რომ ესეც გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს? Unda gamokot migrației pirdapiri da iribi efecte s-a scurabele uzravi konebis bazarze, kerzot gakirabebis fazze da gakirabebaze mas konda pirdapiri efecte, ჩვენ ვხედავთ რომ უკვე მარტის დასაწყისიდან kiris საშუალო ფასი gakirabebis ფასი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და ამ ზრდაში დაახლოებით 2/3 ზუსტად მიგრაციის ეფექტზე მოდის ჩვენი გათვლებით და შემდგომ ამან გამოიწვია ის რომ kiris ამონაგები საცხოვრებელი უძრავი ქონებაზე არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. რაც იწვევს იმას, რომ საცხოვრებელი უძრავი ქონება ბევრად უფრო მიმზიდველი ხდება ინვესტორებისთვის, შემდგომ გაქირავების მიზნით, ანუ ბევრად უფრო მეტ შემოსავალს იღებენ და ეს ზრდის უკვე მოთხოვნას გასაკით ბინებზე, გაკიდვის ბაზარზე და იწვევს გასაკით ფასში ზდას. ასევე ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ რატომ ვამბობთ IRIP ეფექტს, იმიტომ რომ სტატისტიკის მიხედვით ჩვენ ვერ ვხედავთ არარეზიდენტებისგან გაზრდილ მოთხოვნას გაკიდვის სეგმენტში, მხოლოდ 4% იყო მიგრანტებზე სამი ქვეყნიდან, გულისხმობ რუსეთს, უკრაინას და ბელარუსს, მხოლოდ 4% მთლიანი გაკიდვების მოდიოდა ამ სამი ქვეყნის წარმომადგენლებზე და შესაბამისად არარეზიდენტებისგან არის გაზრდილი მოთხოვნა საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარზე, რომლებიც შემდგომ უკვე აქირავებენ ძირითადად ამ ბინებს. ხო, საინვესტიციო მიმართულებით, როგორც არასდროს მე მგონი, ისეთი დანიშნულება შეიძლება თბილისში უძრავ ქონების ფლობამ. ასევე კვლევაში ჰქონდა წარმოდგენილი ახალი უბნები და პოტენციალი ტერიტორიების, რაც ამ შემთხვევაში თბილის აქვს. ამ მიმართულებით რომელი ადგილები, რომელი უბნები შეიძლება იყოს სამომავლოდ კომპანიებისთვის და მომხმარებლისთვის აქტუალური? Ამ კვლევაში ჩვენ უბნები ჩავშალეთ 27 უბნად, უფრო
წვრილ და დაბალ დონეზე, რაც უფრო მეტ სპეციფიკას ძენს კვლევას და უფრო საინტერესო შეიძლება იყოს ეს როგორც ინვესტორებისთვის, ასევე დეველოპერებისთვის და ბაზრის მონაწილეებისთვის. Ერთი რაც უნდა ვთქვა, რომ ეს პოზიტიური ტენდენცია ბაზარზე შეინიშნება ყველა უბანში ზდის მიმართულებით, როგორც გასაკით, ასევე გასაქირავებელ ფაში, თუმცა არის მნიშვნელოვანი განსხვავება თუ გასაკით ფაში ზრდა დამოკიდებული არ არის უბნის ლოკაციაზე, იქნება ეს ცენტრალური უბნები თუ პერიფერიები. გასაქირებელ ფაში ჩვენ ხედავთ, რომ პროცენტულად შედარებით უფრო მეტად არის გაზდილი გარე უბნებში გასაქირავებელი ფასი. ამიტომ ქირის ამონაგები ამ უბნებში ბევრად უფრო დიდი არის, უფრო მაღალია, ვიდრე ცენტრალურ უბნებში. და ასევე თუ შევადარებთ ლარში არსებულ ან დოლარში, თუნდაც დოლარში არსებულ საპროცენტო განაკვეთებს დეპოზიტებზე, უფრო მიმზიდველი გახდა საცხოვრებელი უძრავი ქონების შეძენა და ქონა, როგორც დაზოგვის ერთ-ერთი საშუალება. აი, ამასთან დაკავშირებით მქონდა კითხვა. Ძალიან დიდი სხვაობაა დეპოზიტის პროცენტსა და უძრავი ქონების ფლობის შემთხვევაში უკუგების პროცენტ შორის. Მიუხედავად ამისა, დეპოზიტების ზრდა საკმაოდ მაღალი ტემპით მიმდინარეობს და ასეთ შემთხვევაში შეიძლება ვივარაუდოთ, რომ უძრავი ქონება კვლავ, თუნდაც აი ამაჩვენებლით, ისევ შეინარჩუნებს ძალიან მაღალ მოთხოვნადობას და საბოლოო ჯამში დეპოზიტების ეს რაღაც ნაწილიც შეიძლება წარმოვიდეს, საკითხი, რომ დაახლოებით 10-ჯერ უფრო მაღალია უკუგების მაჩვენებელი. Კი ბატონო, ადგილ უფრო მაღალია დოლარში არსებულ დეპოზიტების შემთხვევაში, რომლებიც ვიცით, რომ საბანკო სისტემა ასევე ძალიან მაღალი დოლარიზაციით ხასიათდება და დაახლოებით 60-70% დოლარში ინახავს დეპოზიტებს, თუმცა ლარში არსებულ დეპოზიტების განაკვეთზეც კი უფრო მაღალია რამდენიმე პროცენტით, განსაკუთრებით თუ შევხედავთ გარე უბნებს. Და აქ ნამდვილად ჩვენ რა ტენდენციებს დავინახეთ 2020 და 2021 წლის დასაწყისში, როდესაც მთლიანად ეკონომიკური ზრდა და ასევე ბინის შეძენების რაოდენობები იყო დაფინანსებული გარკვეულწილად დეპოზიტებიდან გამოთავისუფლებული ფულით, ჩვენ შეგვიძლია ეს მომავალშიც დავინახოთ. ასევე სანამ ქირის ამონაგები იქნება ესეთ მაღალ დონეზე, რომ და საშუალოდ არის დაახლოებით 12% ჩვენი კვლევის მიხედვით, მოთხოვნა გაიზდება კიდვაზეც, ანუ ბინის შეძენაზე, და ეს დადებითად იმოქმედებს გასაკით ფასს. უნდა აღვნიშნოთ, რომ საშუალო გრძელვადიანი მონაცემისგან ქირის ამონაგები დაახლოებით 4%-ით არის გაზდილი და საშუალო არის დაახლოებით 8%. კი, რა პოტენციალი აქვს ამ შემთხვევაში სხვა ქალაქებს? თბილისზე და ბათუმზე მოდის მთავარი აქცენტი. სხვა ქალაქებში თუ შეინიშნება ასეთი ზრდადი ტენდენციები? ჩვენი კვლევიდან, რომელიც გავაკეთეთ ნახევარი წლის წინ, 2022 წლის ივნისში, გამოჩნდა, რომ არა მხოლოდ თბილისი, არამედ რეგიონებშიც, დიდ ქალაქებში, როგორც არის მაგალითად რუსთავი, გორი, თელავი, შეინიშნება ქუთაისი, შეინიშნება მნიშვნელოვანი ძვრები ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ეს ბაზრები ბევრად უფრო პატარა არის თბილისთან და ბათუმთან შედარებით და მათზე დაახლოებით ჯამში მოდის 10%, დანარჩენი 90% საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზრის არის კონცენტრირებული თბილისში და ბათუმში, თუმცა პროცენტულად წელიწადზე ბოლო პერიოდში ვხედავთ გამოცოცხლებას და ვხედავთ მნიშვნელოვან ზრდას ამ მიმართულებით. გულისხმობ ახალ დეველოპერულ პროექტებს ამ ქალაქებში. ერთი კითხვაც მაქვს. აი, ეს რაღაც მნიშვნელოვანი ნახტომი, ესე ვთქვათ, რომელ ბაზრებს შეეხო? ეს არის უფრო შენებარე და ახალ აშენებულ კორპუსებზე, თუ ამან გამოიწვია რაღაცა მეორადი ბაზრის ძალიან მნიშვნელოვანი პოზიტიური ბიძგი? ახალი ბინების შემთხვევაში წლიური ზრდა ტრანზაქციებში გვაქვს დაახლოებით 10%, თუმცა მეორადი ბაზრის შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი არის, არის 27% არის გაზრდილი გაყიდვები ამ მიმართულებით და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს ჰიპოთეზას იმისა, რომ ბინების შეძენა ხდება საინვესტიციო მიზნებისთვის, იმიტომ რომ უკვე აშენებულ და უკვე გარემონტებულ ბინებს ძირითადად იყენებენ შემდგომ გასაქირავებლად. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ რამდენიმე საათიანი ღონისძიების შემდეგ გამონახეთ დრო, რომ გეპასუხათ უძრავი ქონების პროსპექტის კითხვებისთვის.